სამოქალაქო სექტორს და არასამთავრობო ორგანიზაციებს ვანახეთ პროცესი თუ როგორ ხდება საჯარისო ნაწილების კვებითი მომსახურება თუ რა პირობებში ინახება პროდუქტები პროდუქტები სასატყობო მეურნეობები სასადილო პროცესი და ეს ყველაფერი საკუთ მინდათ იმას რომ ამიტომ გახსნილია ჩვენი კომპანია ვიცით რომ თანამშრომლობს სამოქალაქო სექტორთან ანახოს თუ რა პირობებში ყოფება რეალურად დღეს საჯარისო ნაწილების კვებითი მომსახურების კუთხით და ზოგადად ვაპირებთ თანამშრომლობის გაღმერთებას ამ კუთხით არასამთავრობო სექტორთან გავეცანოთ თუ როგორ იყובה არის ჯარში, გავეცანით სანიტარულ ჰიგიენურ ნორმებს, ლოგისტიკას, როგორ ხდება სურსათის დასაწყობება. ჩვენ მანამდე კონდა შეხვედრა ქართული კვების კომპანიასთან, წარმოგვიდგინა თავიანთი სამუშაო გეგმა და დღეს კონდა ჩეულებრივი სტადივიზიტი და ამ სტადივიზიტიდან გამომდინარე, ნახეთ თუ როგორ იყובה ჯარი და როგორ მიმდინარეობს მათი ახალი მენეჯმენტი. ჩვენ გვქონდა სურვილი რომ გვენახა რა გამორება იყო სასადილოებში, ასევე ინვენტარიზაცია იყოს რა დასრულებული და ამ შემდეგ წინა შეხვედრაზე არასამთავრობო ორგანიზაციებთან ერთობა დაიდო, შესაბამისად დღეს შემოვედით სტანიცის სამხედრო ბაზაზე, ნახეთ თუ როგორ ხდება საკვები პროდუქტების შენახვა, ამასთან ერთად გავეცანით სასადილოში არსებულ მდგომარეობას, ფიქრობ რომ არის ძალიან კარგი ინიციატივა იმ კუთხით რომ შედგას ეს თანამშრომლობა პირველად მოხდა ის ფაქტი, როდესაც სარესამთავრობო ორგანიზაციას მიეცეთ საშუალება საკუთარი თვალით ენახათ სასადილოებში არსებული მდგომარეობა და ფიქრობ რომ ამ ტიპის თანამშრომლობა გაგრძელდება ქართული კვების კომპანიასა და არასამთავრობო სექტორში.